მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია წითელი ზონა, რადიო თავისუფლების და პირველი არხის ერთობლივი პროგრამა. სლავოი ჟიჟეკი შეიძლება ითქვას აღმოსავლეთ ევროპის სკოლის კულტურის პირველი მკვლევარია, რომელმაც მსოფლიო აღიარება მოიპოვა. დიახ, ჩემთვის პირადად იგი პირველ რიგში კულტურის მკვლევარია, თუმცა ამავე დროს არის მოგეხსენებათ ბრწყინვალე სოციალური ფილოსოფოსი. სლავოი ჟიჟეკს შეუძლია ერთდროულად დაინტერესდეს ლაკანის აზროვნებით, იგი მოგეხსენებათ ფაქტობრივად ლაკანის სპეციალისტი გახლავთ და ამავე დროს დაინტერესდეს ჰოლივუდის ბლოკბასტერებით, პოპ კულტურით, აბსოლუტურად ერთნაირად და ერთნაირი სერიოზულობით. თავიდან როცა გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო სლავოი ჟიჟეკი და ჩავსულიყავით ლიუბლიანაში, ბევრმა გვითხრა, რომ საკმაოდ უჟმური კაცია, ისიც გითხრეს, რომ ძალიან დაკავებულია და თითქმის მთელი ცხოვრება აქვს გაწერილიო. ისიც გითხრეს, რომ საერთოდ არ იცის საქართველოს რა არის და ალბათ უარს გეტყვით, მაგრამ მან უარი არ გითხრა. ჩემი მეგობრები ჩავიდნენ ლიუბლიანაში, მივიდნენ მასთან სახლში, საკმაოდ საინტერესო სახლია, ამას ნახავთ და ჩაწერეს გრძელი ინტერვიუ. ჟიჟეკი ყვება მართლაც ისე, თითქოს, რა ვიცი, სცენაზე იდგეს, ან კამერის წინ დგას, მაგრამ თითქოს მხატვრულ ფილმს იღებდნენ. და ყვება იმიტომ ასე, რომ შეიძლება ასე ითქვას, რომ აზროვნება მისთვის არის შემოქმედებითი პროცესი. ის ნამდვილად ყვება ისე, როგორც დეტექტივი. და აზროვნების პროცესიც მისთვის დეტექტივია, შესაბამისი პაუზებით, რიტმის აჩქარებით, რიტმის შენელებით და ასე შემდეგ. თუმცა ამას ყველაფერს ახლა თავად ნახავთ. ეთერშია წითელი ზონა, გადაღებული ლიუბლიანაში. Помогай, Господи. Христос воскрес. I think at least that it's ძალიან მარტივ რამეს ვიტყვი. მნიშვნელოვანია პუტინი მოვათავსოთ რუსულ ნაციონალისტურ სიფრთხეში, რომელიც მუდმივად აქტუალური იყო და რომელსაც სტალინი ლენინის წინააღმდეგ თამაშობდა. იდეა ის იყო, რომ ლენინი და ტროცკი ცუდი ტიპები იყვნენ, ისინი არ ზრუნავდნენ რუსეთზე, ზედმეტად ბევრ უფლებას ანიჭებდნენ სხვა ეროვნებებს. They gave too many rights to other nationality and all this liked what ყოველივე ეს დაკავშირებულია იმასთან, რაც სტალინმა ადრეულ 30-იან წლებში გააკეთა. მან მთლიანად გადაწერა ისტორია. 20-იან წლებში რუსეთის ოფიციალური საბჭოთა ისტორია გმობდა цаრისტული რუსეთის გაფართოებას სამხრეთისკენ, მათ შორის საქართველოსკენ, ასევე ციმბირისკენ, როგორც კოლონიალიზმის გამოხატულებას. 30-იანი წლების დასაწყისიდან სტალინის ისტორიოგრაფიის მიმართულება სრულად იცვლება. საუბარი იწყება ცივილიზაციის შეტანაზე პრიმიტიულ ქვეყნებში. ყველა დიდი მეფე, პეტრე პირველი, ივანე მრისხანე, ეკატერინე მეორე და სხვები უკვე აღარ წარმოჩინდებიან ფეოდალ დესპოტებად, არამედ პროგრესულ განმანათლებელ პიროვნებებად. ეს იყო ისტორიის ნაციონალისტური გადაწერა. He nonetheless Putin always პუტინს თითქოს ესმის სტალინიზმის ჰუმანიტარული პრობლემების, მაგრამ იგი მოგრძალებით მაინც მიაგებს პატივს სტალინს, როგორც პატრიოტ პიროვნებას, როგორც რუსეთის დიდ პატრიოტს. იცით საზოგადოებრივი გამოკითხვების კატასტროფული შედეგების შესახებ, რომლებსაც რუსეთში რამდენიმე წელიწადში ერთხელ აწარმოებენ და რომელშიც ათასობით პროფესორი იღებს მონაწილეობას. ასეთ გამოკითხვებში სტალინს ძალიან მაღალი რეიტინგი აქვს. თუ არ ვცდები, ის ალექსანდრე ნეველს მოსდევს. არ მახსოვს კიდევ ვის, მაგრამ სამ ყველაზე დიდ რუსს შორის სტალინს ასახელებენ.
არ იფიქროთ თითქოს ლენინის რეაბილიტაციას ვცდილობდე. ერთადერთი ავთენტური ტრაგედია ოქტომბრის რევოლუცია იყო. ამჯერად თითქოს რევოლუცია მხოლოდ ბოლშევიკური გადატრიალება ყოფილიყო. ლენინს რაც უნდა ეფიქრა, არსებობდა საზოგადოებრივი მღელვარება და მხარდაჭერა. ოქტომბრის რევოლუცია სამოქალაქო ომში არ ჩაკარგულა. ფიქრობ, ყველაზე ტრაგიკული პერიოდი ადრეული 20-იანი წლებია, როცა ბოლშევიკებს უკვე მოგებული აქვთ და აწყდებიან ნამდვილ გამოწვევას. ახლა როცა ძალაუფლება მოვიპოვეთ, როგორ შევცვალოთ ყოველდღიური ცხოვრება? შესანიშნავი პრობლემები გქონდათ, თუ კი ათეისტური ქვეყანა ვართ, როგორ წავრმართავთ დაგრძალვებს, ქორწინებებს, სხვა ცერემონიებს? აქ უკვე ცხადი გახდა, რომ თამაში დასრულდა. And there it was clear that the game is over. ხოდით შორიდან მოუვაროთ. ფიქრობ, ეს დღევანდელობისთვის დიდი გაკვეთილია. ამის გამო ბევრი მტერიც გამომიჩნდა. ძულს ევროპელი, განსაკუთრებით კი დასავლეთ ევროპელი მემარცხენეები, რომლებსაც დიდი საზოგადოებრივი მოვლენები მოწონთ. 1 მილიონი ადამიანი ტაჰრირის სკვერში ან სინტაგმას სკვერში. აქ ყოველთვის ჩემი ერთი ხუმრობა მახსენდება. თქვენთან თუ იყო პოპულარული ფილმი ვი ვენდეტასთვის. ყველა რადიკალ მემარცხენეს მოსწონს ამ ფილმში მასების სიმრავლე, პარტიის არაიზოლირებული სტრუქტურა, თვითორგანიზებულ ადამიანთა გამარჯვება. ალბათ იცით ფილმი, როგორც თავდება, ადამიანები არღვევენ პოლიციის კორდონს, იკავებენ პარლამენტის შენობას. ფილმი სწორედ ამით თავდება. ჩემი ხუმრობა კი ასეთია, მზად ვარ დედა ჩემი მონათმფლობელებს მივყიდო ფილმისთვის სახელწოდებით ვი ვენდეტასთვის, ნაწილი მეორე. რა მოხდება მეორე დღეს? როგორ მოახერხებენ მემარცხენეები ცხოვრების ეფექტურ რეორგანიზაციას? ფიქრობ, დღეისთვის ეს არის მემარცხენეების ყველაზე დიდი ჩავარდნა. კაპიტალიზმი უფრო და უფრო შედის კრიზისში. მახსოვს, როცა ახალგაზრდა ვიყავი, როცა დასავლეთ ევროპის მდიდარი ქვეყნებისა და ამერიკის კაპიტალიზმი შედარებით კარგად ფუნქციონირებდა, მემარცხენეები ამბობდნენ, მოითმინეთ, კრიზისი აუცილებლად დადგება. ჩვენ უნდა მოვიცადოთ და მოვიმზადოთ, როგორც ამას ლენინი აკეთებდა შვეიცარიაში. კეთილი, შემდეგ დადგა კრიზისი და რა მოხდა? არაფერი. მემარცხენეებმა მცირედი სერიოზული შეთავაზების გაკეთებაც ვერ მოახერხეს. ეს არის სიმართლე. ამიტომაც არ ვადანაშაულებ სირიზას იმაში, რაც საბერძნეთში მოხდა. საპარლამენტო დემოკრატიის წინააღმდეგ მემარცხენეების არგუმენტი ყოველთვის იყო შემდეგი. ეს წყობა ხდება იზოლირებული, უნდა გაჩნდეს ქვევიდან მომდინარე სოციალური მოძრაობები და ასე შემდეგ. დიახ, მაგრამ ამ მიდგომის იმპოტენცია საბერძნეთის შემთხვევაში დავინახეთ. გული მერევა და დავიღალეთ თვითორგანიზების იდეისგან. ჩვენ გვჭირდება გლობალური და ფართო ორგანიზება. პრობლემა იმაში მდგომარეობს, როგორ შევცვალოთ სახელმწიფო და არა მარტო დამატებითი პოპულარული მოძრაობების მეშვეობით. დააკვირდით ფიასკოს, რომელიც მოსალოდნელი იყო. აქ პატივი უნდა მივარგო ჩემს მეგობარს, ალენ ბადიუსს. მართალია ის გადარეული მაოისტია, მაგრამ თავიდანვე, როცა ლათინოამერიკული მემარცხენეობა პოპულარული გახდა, მან თქვა, ეს არაფერია. რა თქმა უნდა, შეიძლება კარგი რამეებიც გააკეთოს. მაგალითად, ლულას პრეზიდენტობის დროს ბრაზილია მართლაც განვითარდა. არ ვიცი, რამდენი ადამიანი გამოგლიჯა მან სიღატაკეს, მაგრამ ეს არ არის ახალი მოდელი და ამის შესახებ ღიად უნდა განვაცხადოთ. მოდით კუბა გავიხსენოთ. დავიღალე კუბას დამცველების ისტორიების მოსმენით. ისინი ამბობენ, მართალია კუბას ეკონომიკური პრობლემები აქვს, მაგრამ განათლება და ჯანდაცვა ხომ უვარგაო. არა, ეს არის მოდელი, რომელიც არ მუშაობს და ეს უზარმაზარი პრობლემაა. I always repeat this. Democratic capitalism is in crisis. ხშირად ვიმეორებ, რომ დემოკრატიული კაპიტალიზმი კრიზისშია. ჩვენ ნელ-ნელა უახლოვდებით ალტერნატივას, რომელსაც პოეტურად ეწოდება კაპიტალიზმი აზიური ფასეულობებით. ამ მოდელს არაფერი აქვს საერთო აზიასთან.
მაგრამ უფრო ავტორიტარულია. საუბარი არ არის მხოლოდ ჩინეთსა და სინგაპურზე, არამედ რუსეთსა და თურქეთზე, იქ სადაც დემოკრატია ფორმალურად მაინც შენარჩუნებულია. ის უფრო და უფრო არარელევანტური ხდება. ამაზე მეტყველებს უაღრესად მნიშვნელოვანი კომერციული შეთანხმებები. მათ საფუძველზე იქმნება ჩარჩო, რომელიც სახელმწიფოს ქმედებებს საზღვრავს. თუმცა ეს ხდება ყოველგვარი დემოკრატიული კონსულტაციის გარეშე. October Revolution unfortunately was doomed. I'm not saying here I'm more open. ჩემს მოსაზრებას დაუბრუნდები. სამწუხაროდ ოქტომბრის რევოლუცია თავიდანვე განწერული იყო. ამას ღიად ვამბობ. მე ალტერნატიული ისტორიის თამაშები მიყვარს. მოდით ვთქვათ, რომ 1925 ან 26 წელს სტალინი ავტოავარიაში მოხვდა. ოღონდ ეს არ იყო მოწყობილი ავარია. რა მოხდებოდა მას შემდეგ? შეიძლება საქმე ისე ცუდად არ წასულიყო, როგორც წავიდა. მაგრამ ზოგიერთი ტროცკისტისგან განსხვავებით მე არ ამგონია შედეგად დემოკრატიული საბჭოთა კავშირი მიგვეღო. I debated it with that, how is it called? ეს ძალიან საინტერესო სადისკუსიო თემაა. ამასთან დაკავშირებით ერთხელ მქონდა კიდევაც დებატები კოტკინთან. გონი ასე ქვია ამ პიროვნებას. მან თქვა, რომ პრემიერ-მინისტრი რიკოვი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო. ის თავგამოდებული ბოლშევიკი გახდა. ამავდროულად კი ლამის ბუხარინივით ძალიან გახსნილი იყო თავისუფალი ბაზრის და ეკონომიკის იდეის მიმართ. ყოველივე ეს ძალიან საინტერესოა, თუმცა ტრაგიკული. სამწუხაროდ ჩემთვის სწორედ ეს გახლავთ ოქტომბრის რევოლუციის მთავარი გაკვეთილი. The main lesson of October Revolution. You know this stupid Marxist theory. არსებობს სულელური მარქსისტული თეორია, რომლის მიხედვითაც წარმოების ზალის განვითარება განსაზღვრავს ურთიერთობებს. ხოლო როცა წარმოების ზალები ზედმეტად ვითარდება, განახლების დრო დგება და ასე შემდეგ. შეიძლება ეს ზოგადად არ მუშაობს, მაგრამ იმუშავა საბჭოთა კავშირში. Pretty clear, it's very primitive theory. You can correct me if you know more. That insofar as ძალიან მარტივი და პრიმიტიული თეორია. შეგიძლიათ გამისწოროთ თუ მეტი იცით. ინდუსტრიული პროგრესი მძიმე მეტალურგიას და დიდ წარმოებას ეფუძნებოდა. სოციალისტურმა ქვეყნებმა ეს რაღაცნაირად მოახერხეს, მაგრამ მოგვიანებით 1960-70-იან წლებში მოხდა კაპიტალიზმის ჩანაცვლება, პოსტმოდერნისტული, დეცენტრალიზებული, ციფრული, ახალი მედიის თუ იმ სქემებით, რასაც არც კი ვიცი რა უწოდა. სტალინიზმი ან არსებული სოციალიზმი ამას ვერ შეეწყობოდა. ახლა საუბარი მქონდა ერთ საეჭვო, მაგრამ საინტერესო ადამიანთან. ის აღმოსავლეთ გერმანელი ვუნდერკინდი იყო, ინფორმატიკის ერთ-ერთი ტოპვარსკვლავი. კომპიუტერის ეს გენიოსი პრივილეგირებულთა წრეს მიეკუთვნებოდა. მათ დასავლეთში მოგზაურობის უფლება არ ჰქონდათ, მაგრამ ნებას ხვთავდნენ, ჟურნალები და ლიტერატურა მიეღოთ. ამ ადამიანმა მითხრა, რომ გდრ-ის მთავრობა კარგად ხედავდა პრობლემას. ისინი ხვდებოდნენ, რომ ან უნდა გამხდარიყვნენ ციფრული ცივილიზაციის ნაწილი, ან გაქრებოდნენ. მაგრამ აქ ძველ პარადიგმას ვაწყდებით. მათ ეგონათ, რომ კომპიუტერიზაცია შესანიშნავია და ის დაგეგმვის სრულყოფაში დაეხმარებოდა. დიდი ცენტრალური კომპიუტერი გააკონტროლებდა ყველა დეტალს. იმას თუ საჭირდებოდათ მეტი ფეხსაცმელი და ასე შემდეგ. ეს პარადიგმა ძველი კომუნისტური გახდათ. მიუხედავად სულელური, არაეფექტური გეგმებისა, კომპიუტერიზების შემთხვევაში ამ გეგმებს უნდა ემუშავათ. ასე რომ კომპიუტერიზაციის კომუნისტური მოდელი წარმოადგენდა დიდ ცენტრალიზებულ კომპიუტერს, რომელიც კონტროლს გაუწევდა ყველაფერს. მარქსს არ იცნობდნენ კარგად, თორემ მიხვდებოდნენ, რომ კომპიუტერიზაციის ლოგიკა იყო ლოკალური ინტერაქცია და ასე შემდეგ. ამჯერა და პესიმისტურად ვუყურებ თავისუფლების შეგრძნების განცდას. რევოლუციები არასდროს ხდება იმის გამო, რომ ადამიანებს თავისუფლება სწორიათ. დიახ, პესიმისტი ვარ. John le Carré, the detective writer, said something very nice. He said that
one real reformist in დეტექტივების წერალმა ჯონ ლე კარემ ერთხელ ძალიან კარგი რამე თქვა. მისი აზრით ერთადერთი ნამდვილი რეფორმისტი ცენტრალურ კომიტეტში ან პოლიტბიუროში ნიშნავს უფრო მეც ვიდრე 1000 დისიდენტი პოლიტბიუროს გარეთ. პრობლემა სხვა რამეა და ეს გორბაჩოვის ტრაგედია იყო. საკუთარ თავს ჯერ კიდევ უსვამ შესაძლოა სრულიად სულელურ კითხვას. გორბაჩოვი ასეთი მიამიტი იყო და სულელ ადამიანს თამაშობდა თუ იცოდა რასაც აკეთებდა. The Soviet system was so immobilized, so falsely stable that საბჭოთა სისტემა ისეთი უმოძრაო და მოჩვენებითად სტაბილური გახდა, რომ მცირედი მოშობის შემთხვევაშიც კი გადარჩენას ვეღარ მოახერხებდა. რამდენადაც იმ ადამიანებისგან ვიცი, რომლებიც გორბაჩოვს იცნობდნენ, იგი უფრო მიამიტი და სულელი იყო. ეგონა რომ გამოუვიდოდა რეჟიმის ცოტათი მოდუნება. არა, ამან არ იმუშავა. ასე რომ არ მჯერა, რომ სოლჟენიცინმა დაანგრია კომუნიზმი. It was too immobilized. So again, I don't believe in this. Solzhenitsyn ruined Да? А с кем я говорю? А где вы находитесь? Ну, приветствую. Приветствую. Это все серьезно и масштабно или так? Хорошо. Ну, до встречи в Москве. Apart from this general problem that ამ ზოგადი პრობლემის გარდა სოციალისტურ ქვეყნებს უბრალოდ არ შეეძლოთ. შეხედეთ, როგორი სასაცილო პრობლემა გვაქვს ჩრდილოეთ კორეაში. ინტერნეტის გაკონტროლებას ჩინეთშიც კი ცდილობენ. აქ შეგნებულად გულისხმობ წარმოების ძალებს. გვაქვს მეორე პრობლემაც. მრავალეროვან ქვეყნებში, როგორც საბჭოთა კავშირი და იუგოსლავია იყო, ქვეყნის ერთიანობა გარკვეულ პოლიტიკურ ხედვას ეფუძნებოდა. როცა იუგოსლავიაში საქმე ცუდად წავიდა, ადგილი ჰქონდა სასოწარკვეთილ მცდელობებს, განსაკუთრებით სერბების მხრიდან, და მე მათ არ ვადანაშაულებ. იუგოსლავია არ იყო მხოლოდ ტიტოს სოციალიზმი, ის ასევე იყო ძმობა და ერთიანობა ბალკანეთის ყველა სლავს შორის. ამან არ იმუშავა. რაში მდგომარეობდა იუგოსლავიის სიძლიერე? თუ კი საერთოდ სიძლიერე შეიძლება დავარქვათ ამას. ისინი ამბობდნენ, ჩვენ ვართ კომუნისტები, ოღონდ არა ისეთები, როგორებიც საბჭოთა კავშირში არიან. ჩვენი კომუნიზმი განსხვავებულია. მიყვარს ეს თამაშები. ან მაგალითად ჩინეთში ამბობენ ხოლმე, მაოს 70%-ით კარგი იყო და 30%-ით ცუდიო. იუგოსლავიის მაგალითზე შეიძლება ვთქვათ, რომ ეს 70%-ით მართალი და 30%-ით ტყუილი იყო. მართლაც აქ ბევრად ჯობდა, 60-იანი წლებიდან ჩვენ უცხოეთში მოგზაურობა შეგვეძლო. ცხადია, უცხოეთში დასავლეთს გულისხმობ, მაგრამ სისტემამ გამოცდას მაინც ვერ გაუძლო. It didn't survive this test, and I think it's the same problem with Russia. ფიქრობ, ახლა რუსეთში პუტინი იმავე პრობლემას აწყდება. რუსებმა ვერ შესთავაზეს სხვა ერებს, მათ შორის უკრაინელებს, ბალტიისპირელებს და სხვებს ალტერნატიული ხედვა. მაშინ რაღაცომ ვართ ერთ-ერთი სოციალიზმი არ უნდა ვაშენოთ. მესმის ძალიან პრიმიტიულ რამეს ვამბობ, მაგრამ ასეთია საღი აზრი. It's very primitive what I'm saying, I know, but I'm a common sense guy here. 21 век обещает стать веком больших изменений. Эпохой формирования крупных геополитических материков, финансово-экономических, культурных, цивилизационных, военно-политических. И потому наш абсолютный приоритет – это тесная интеграция с соседями. Будущий Евразийский экономический союз, о котором мы заявляли, о котором мы много говорим в последнее время, это не просто набор взаимовыгодных соглашений. Евразийский союз – это проект сохранения идентичности народов исторического евразийского пространства в новом веке и в новом мире. Again, I'm here, I like to be a little bit of a vulgar Marxist. ვულგარული მარქსისტის მოსაზრება, უნდა ვთქვა, ნაციონალიზმი ყოველთვის უკანა პლანზეა, მაგრამ ამიტომაც უნდა დაისვას კითხვა, თუ რატომ იფეთქა ნაციონალიზმმა სწორედ ახლა. ერთი ასპექტი, რომელიც ყოფილ იუგოსლავიაში მაინც არ უნდა დავჩრდილოთ. ყოფილი საბჭოთა ნომენკლატურისთვის ნაციონალიზმი გადარჩენის საშუალება იყო. ადრეულ 80-იან წლებში, როცა იუგოსლავია დამღუპელი კრიზისის გზას დაადგა, ჩვენ გაცილებით უფრო ძლიერ ეკონომიკურ სიდუხჭირეს შევეჯახეთ ვიდრე სხვა სოციალისტური ქვეყნები. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით 80-იანი წლების დასაწყისში რეალური ყიდვითი შესაძლებლობა 40%-ით დაეცა. სწორედ ამას ვეძახი კრიზისს და არა ყიდვითი შესაძლებლობის, როგორც დღეს არის 3%-ით ვარდნას. ყველა ქვეყანაში სოციალისტურმა ნომენკლატურამ თავისი
თავის გამოსყიდვა ნაციონალისტური კარტების თამაშით მოახერხა. მათ მეტად აღარ შეეძლოთ სოციალისტური გეზის მიმდევრობით მოეხთინათ თავიანთი ლეგიტიმაცია. მილოშევიჩის გენიალურობა იმაში მდგომარეობდა, რომ მან გადადგა პირველმა ნაბიჯი, ოღონდ არა ფარულად, არამედ ღიად. მისი ნამდვილი ლეგიტიმაცია ეროვნული იდენტობაა. თუ კი კარგი პოლიტიკოსი იყავი, შეგეძლო ეს იდეა მრავალპარტიულ დემოკრატიასთან მიგეერთებინა, ან პირიქით, მრავალპარტიული დემოკრატია წარმოგეჩინა საფრთხეთ შენი ქვეყნისთვის. მაგალითად იტყოდი, მრავალპარტიულ არჩევნებს თუ დაუშვებთ, ჩვენი ერი ისევ ექსპლუატირებული იქნებაო. ეს გახლავთ მემარჯვენე ნაციონალისტი ინტელექტუალების არგუმენტი. ისინი ამბობდნენ, თუ კი ჩვენ დავრჩებით იუგოსლავიაში, არჩევნებში სერბებს მეტი ხმა ექნება და ასე შემდეგ. The second argument, much more sad and tragic. მეორე არგუმენტი გაცილებით ცევდიანი და ტრაგიკულია. 90-იანი წლების მეორე პერიოდში ლონდონში, ლონდონში, რომელიღაც სულელურ დისკუსიაზე ითქვა, რა სასწაული ხდება 5-10 წლის წინ ვინ წარმოიდგენდა, რომ თავისუფალ არჩევნებზე კომუნიზმი დამარცხდებოდა და ვალენსა გახდებოდა პრეზიდენტიო. მაგრამ ახლა ეს რეალობაა. მაშინ თქვი რაღაც, რასაც დღემდე ვეთანხმები. კეთილი, ეს რთული წარმოსადგენია, მაგრამ თავისუფალი არჩევნების ამ ექსტაზში ვინმეს რომ ეთქვა თქვენთვის, რომ 4 წელიწადში ამავე თავისუფალ არჩევნებზე კომუნისტების მემკვიდრე დაბრუნდებოდა ხელისუფლებაშიო. აი სწორედ ეს იყო ნამდვილი შოკი. ვფიქრობ, რომ ადამიანებს რეალურად არ უნდათ თავისუფალი ბაზარი. მათ ეშინოდათ საფრთხეების და გაურკვევლობის, რომელიც თავისუფალ ბაზარს მოაქვს. კომუნისტები ბრეჟნევის პერიოდში 70-იანი წლების შუახანიდან მაინც უკვე აღარ ლაპარაკობდნენ დასავლეთზე გამარჯვების შესახებ. ეგ თამაში დასრულებული იყო. მართალია უცნაური პიროვნება გახდათ, მაგრამ იცით რა არის საინტერესო ხრუშჩოვთან მიმართებაში? ხრუშჩოვის პერიოდი, ანუ 60-იანები იყო უკანასკნელი ეპოქა, როდესაც ნომენკლატურა და ჩვეულებრივი ადამიანები ჯერ კიდევ ფიქრობენ, რომ აქტიურები არიან და შეუძლიათ დასძლიონ ამერიკის შეერთებული შტატები. მათ ჟეროდათ სპუტნიკის და კოსმოსში გაფრენის სისულელის. მაგრამ მოგვიანებით, შუა 70-იან წლებში ეს აზრი აღმოსავლეთ გერმანულმა მეგობრებმაც დამიდასტურეს, ვითარება შეიცვალა. რეჟიმმა და არა ოფიციალურმა პროპაგანდამ საკუთარი თავის ეფექტური ლეგიტიმაცია მოახერხა. გულწრფელად თუ ვიტყვით, დასავლეთში უკეთ ცხოვრობთ, მაგრამ გაურკვევლობაში, კონკურენციაში იმყოფებით და ეს საშინელებაა. აკი უფრო მოგზალებული ცხოვრებაა, თუმცა გაცილებით სტაბილური. ვფიქრობ, სწორედ ეს შეხედულება იყო საიდუმლოს გასაღები. ჩვენ არ უნდა უგულებელყოთ ეს წარმატება. The relative success of it. კრემლში საბჭოთა კავშირის პარტიის მე-20 კონგრესმა სამყარო გააოცა. იოსებ სტალინი, ადამიანი, რომელიც რუსეთს საუკუნის მე-4-დი მართავდა, პირველად იქნა საჯაროდ გაკრიტიკებული. კრიტიკოსებს შორის თავმჯდომარე ბულგანი, რომელმაც მალენკოვი გააკრიტიკა და პარტიის მდივანი ხრუშოვი გახლდათ. ხრუშოვმა და მისმა კოლეგებმა დელეგატებს მოახსენეს, რომ პარტია 20 წლის განმავლობაში ერთი კაცის მიერ იმართებოდა. ახლა გამოაცხადეს, რომ კოლექტიური მმართველობა აღსდგა და დაპირდნენ პარტიის დემოკრატიულობის გაფართოებას. The problem with Stalinism is they didn't even სტალინიზმის პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ პრივატულობის საშუალებას არ გაძლევდნენ, ან გაძლევდნენ ძალიან ცოტა რაოდენობით. პირველმა ის აღლუმზე წახვალ ლიდერისთვის ტაშის დასაკრავად, მაგრამ შემდეგ შეგიძლია შენი პატარა ცხოვრებით ის სიამოვნო. ასე არ ხდებოდა. აღმოსავლეთ გერმანიაში და ჩეხოსლოვაკიაში ეს ნებადართული იყო. ამით ახდენდა რეჟიმი თავის ლეგიტიმაციას. მართალია ჩვენში არ არის პოლიტიკური თავისუფლება, მაგრამ უსაფრთხო ცხოვრება გაქვთ და ასე შემდეგ. დისიდენტური კრიტიკული მოძრაობის პრობლემა ისაა, რომ მათ არ უნდათ პარტია, მაგრამ უნდათ ეს უსაფრთხოება. And then they were looking for other names, nationalism or whatever. And there is a third aspect then, which makes მესამე ასპექტი ის გვაქვს, რომელმაც შეიძლება გაგარკვიოთ, იქნებ იცით კიდევაც ამ ისტორიის შესახებ. ნამდვილი ისტორია. ერთხელ შუა 90-იან წლებში ბელგრადში ვიყავი ნახევრად ლეგალურად. უბრალოდ მეგობარს ვეწვიე. რესტორანში წავედით. იქ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც აშკარად მონაწილეობა ჰქონდათ მიღებული ეთნიკურ ხოცვაში ბოსნიაში. შესანიშნავი გაკვეთილი მივიღე მაშინ. მე ცოტა ქედმაღალი ვიყავი და დასავლურ სისულელეებს ვაფრქვევდი. თქვენ პრიმიტიულო ბალკანელებო, ბევრი თავისუფლების გეშინიათ, სტაბილურობის განცდა გჭირდებათ და ასე შემდეგ. მათ შესანიშნავი რამ მითხრეს. არა, პირიქით, შენი დასავლური ლიბერალური წყობა თითქოს თავისუფლების წყობაა, მაგრამ სინამდვილეში ზედმეტად რეგულირებულია. ცინიკურ შენიშვნებს იძლეოდნენ, თუ მომინდა ქალი ვერ მიცემია და გამიუპატიურებიაო. მე ვეუბნებოდი, ქალის მიმართ პატივისცემა უნდა გამოიჩინოთ, არ შეიძლება რასისტული ხუმრობების
თქმა, ყველაფერი რეგულირებულია. ერთ-ერთი მომიბრუნდა და მითხრა, ნაციონალისტი გავხდები. წავალ ბოსნიაში, შემიძლია მოვკლა და გავაუპატიორო. საოცარია, რომ თავიანთი ნაციონალობა მათ გამოსცადეს როგორც თავისუფლების სივრცე. შეგვიძლია ვაკეთოთ ჭუჭყიანი საქმე, ჩავიდინოთ მკვლელობა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ არ უნდა უგულებელყოთ მოცემული ასპექტი. 1930-იანი წლების ბოლოს ამაზე უკვე წერდა ადორნო. ნაციზმი არ არის მხოლოდ დისციპლინა და ქვეყნისთვის მსხვერპლის გაღება. წარმოიდგინე, რომ ამას აკეთებდა, შენს ჭუჭყიან თავისუფლებასაც იღებ. შეგიძლია მოკლა ებრაელები, გააუპატიორო და ცემო ისინი. ათასობით ნაცისტმა ერთ სივრცეში მოიყარა თავი, თუმცა ეს არც ნიურნბერგია და არც ბერლინი. ეს მედისონ სკვერ გარდენია, ნიუ-იორკ სიტიში. ჩემგან ყველას გსმენიათ პრესის შერჩევით კონტროლზე. With this so-called post-communist Visegrad, whatever issue from ბალტიისპირეთიდან მოყოლებული პოლონეთში, ჩეხეთსა და სლოვაკეთში, უნგრეთში, სლოვენიასა და ხორვატიაში ფაშისტთა შეთამაშებული ქრისტიანულ ფუნდამენტალიზმის დასთან გვაქვს საქმე. დღეს კონსპირაციის ახალი, სრულიად გიჟური თეორია იბადება. უკვე ვხედავ მის მონახას. თეორია აერთიანებს დასავლურ ლიბერალიზმს, პოლიტიკურად კორექტულ მულტიკულტურულობას და ისლამიზმს. თითქოს ეს იყოს ქრისტიანული ცივილიზაციის დანგრევის ცდილობის ორი მხარე. მათთვის მოცემული ასპექტები ერთი და იგივეა. მე სწორედ ამაზე ვიდარდებდი. ვინმე იტყვის მიზეზი ეკონომიკური იმედგაცრუება არისო, მაგრამ საქმე ასე მარტივად როდია. ვითარება იდუმალებით არის მოცული და ამასთან დაკავშირებით არც მე მაქვს თეორია ჩამოყალიბებული. მაგალითად, პოლონეთი ჩემთვის ენიგმაა. ვიცი, რამდენად იმედგაცრუებულია ჩვეულებრივი ხალხი დემოკრატიით. მოლოდინი ეკონომიკის მდგომარეობასთან დაკავშირებით არ გამართლდა, მაგრამ პოლონეთში მაინც ბოლო 25 წლის განმავლობაში ხომ ნამდვილად ჰქონდა ადგილი ეკონომიკურ წარმატებას. მართალია არიან მდიდრები და ღარიბები, მაგრამ ცხოვრების საშუალო სტანდარტი თითქმის 100%-ით გაიზარდა. მაშინ რაღაცომ გვაქვს სრულიად შეშლილი ნაციონალისტური რელიგიური მოძრაობა. ეს მოწმობს, რომ არსებობს უამრავი რამ, რასაც ჩვენ ვერ ხსნით. რომ მარქსის მარტივი თეორია არ მუშაობს. პრობლემა სწორედ იმაში მდგომარეობს, თუ რატომ ახდენს თავად კაპიტალიზმი ფუნდამენტალიზმის ამ ახალი ფორმების გენერირებას. რატომ აგებს კაპიტალიზმი? მიუხედავად იმისა, თუ რას ამბობდნენ მარქსისტები 10 წლის წინ, ჯერ კიდევ გამართლებული იყო აზრი, რომ კაპიტალიზმმა ადრე თუ გვიან მოიტანა დემოკრატია. კაპიტალიზმმა დაუშვა დიქტატურა და ცოტა ფაშიზმი აქ ფილიპინებზე, სამხრეთ კორეაში, ჩილესა და ბრაზილიაში. მაგრამ 10-15 წლის შემდეგ დემოკრატია ბრუნდება. გრძელვადიან გამოცდილებაში კაპიტალიზმი გულისხმობს დემოკრატიას. ჩემი აზრით ეს თამაში დასრულებულია. Did imply democracy. My thesis is that this game is over. I will be very cynical now. This is one of the best. ახლა ძალიან ცინიკურ ამას ვიტყვი. ეს არის ჭეშმარიტად არსებული სოციალიზმის საუკეთესო დეფინიცია. ზოგიერთ ქვეყანაში, სადაც სოციალიზმმა ინდუსტრიალიზაცია შეიტანა, ის იქცა საუკეთესო შუალედურ ნაბიჯად კაპიტალიზმის შემდგომ საფეხურამდე. ჩინეთში ეს თვალსაჩინოა, კომუნიზმი სათანადოდ უნდა შეაფასოთ. ჩემი ჩინელი მეგობრები ამბობენ, დიახ, ჩვენ ყვებით მაოიზმის საშინელებების შესახებ. მაოიზმმა მოიტანა უნივერსალური განათლება. დაანგრია ტრადიციული ოჯახები და ყოველივე ამან საფუძველი შეუქმნა კაპიტალიზმის აფეთქებას დღეს. მანამდე ჩინეთი ძალიან ტრადიციული კონფუციური ქვეყანა იყო. ანემბადიუ ძალიან გაბრაზდა, როცა ერთხელ უთხარი, მაგრამ ჩემთვის ჩინეთის კულტურული რევოლუციის ობიექტური ფუნქცია იყო ნიადაგის მომზადება შემდგომი პერიოდისთვის. დაძაბულობას ადგილი არ ქონია. ეს არის ტრაგედია. ანემბადიუ, რომელიც ღმერთო ჩემო დღემდე მაოისტია, იმეორებს თუ კი ჩვენ ისევ გვინდა კომუნიზმზე საუბარი, უნდა მივიღოთ ის ფაქტი, რომ მე-20 საუკუნე დასრულებულია. სტალინისტური კომუნისტური მემარცხენეობა მორჩა. ისტორიის ყველაზე დიდი ირონია ისაა, რომ კომუნისტები, რომლებიც ჯერ კიდევ ფლობენ ძალაუფლებას,
კუბელ და ჩრდილოელ გიჟებს რომ თავი დავანებოთ, ველური კაპიტალიზმის ყველაზე ეფექტური მენეჯერები გამოდგნენ. ასია ჩინეთში, ვიეტნამში და სხვაგან. So that's over. Especially, I think, the danger that is today. დღეს საფრთხე დაგვიქვამ ახალ პოპულისტურ მემარცხენეობას, რომელიც აცხადებს, ჩვენ გვჭირდება უფრო ძლიერი ეროვნული სახელმწიფო და ასე შემდეგ. ვფიქრობ, ესეც კატასტროფაა. მოუტყან ეგეთი მემარცხენეობა. რატომ არ იტყვიან, რომ თამაში მორჩა? სამწუხაროდ აქ პესიმისტი ვარ. ჩემს წიგნებში ყოველთვის ვიმეორებ, ჩვენ უამრავ პრობლემას ვაწყდებით, რომლებსაც გლობალური კაპიტალიზმის კონტექსტში ვერ მოვაგვარებთ. ესაა ეკოლოგიის, დევნილების და საერთაშორისო კაპიტალის პრობლემები. საკმაოდ უიმედო ვითარებაა და ყოველივე ამას პესიმისტურად ვუყურებ. გვაქვს პრობლემები, მაგრამ არ გვაქვს ზოგადი სამოქმედო ხედვაც. Don't have even a general view of how to act. თავისუფლება დაახლოებით 100 ემიგრანტი პროტესტის ნიშნად საბერძნეთის საზღვართან შეიკრიბა. მას შემდეგ, რაც მაკედონიის ხელისუფლებამ შეწყვიტა მათი შეშვება, სირიის, ერაყისა და ავღანეთის მოქალაქეობის დამადასტურებელი ქაღალდების წარდგენის გარეშე. ირანელი ხალხი ისეთი კარგია. თავისუფალი ეროვნების წარმომადგენლები უმრავლესობაში არიან, რომლებმაც წელს ბალკანეთის საზღვრები გადაკვეთეს და დასავლეთ ევროპისკენ გაეშორნენ. I'm totally opposed to this pseudo-radical leftist mantra. სრულიად ვეწინააღმდეგებ ფსევდორადიკალურ მემარცხენე მანტრას, რომელიც ჩვენც გვაქვს სლოვენიაში და რომელიც ამბობს, თითქოს დასავლეთ ევროპა ყალბია, სად არის ჩვენი თავისუფლება და უნივერსალიზმი, დევნილებს ძაღლებივით ვეპყრობითო საკონცენტრაციო ბანაკებში ვათავსებთო და ასე შემდეგ. ღმერთო ჩემო, ეს მემარცხენეობის ექსტრავაგანსაა. შენს მორალურ უპირატესობას გზნობ, მაგრამ სწორ პრობლემებს არ სახავ და არ აგვარებ ამ პრობლემებს. ავსტრიის სკანდალი ხომ ვიხილეთ, ახლა სრულ პანიკაში არიან. პირველი კანდიდატი მემარჯვენე იყო, მეორე კი მწვანე პარტიიდან. არსებობს სერიოზული საფრთხე, რომ ავსტრიელებს მემარჯვენე პრეზიდენტი ეყოლებათ, ან გერმანიის მაგალითი ავიღოთ. დევნილებზე ქონდა დისკუსია და მემარჯვენე კაცმა შესანიშნავი კითხვა დამისვა. მან მითხრა დემოკრატიაზე ლაპარაკობ, მაგრამ ანგელა მერკელი გაიხსენეო. მერკელმა კარი გაუღო დევნილებს. მისი მხრიდან გერმანიაში საცხოვრებლად მილიონების დაპატიჟება ძალიან რადიკალური გეოპოლიტიკური ჟესტი იყო. სად არის მერკელის დემოკრატიული ლეგიტიმაცია? ნებისმიერ რეფერენდუმზე უმრავლესობა ამ ჟესტის საწინააღმდეგოდ გამოვიდოდა. So even with Varoufakis, when I debated this a couple of times with him, he squeezes out. ამ საკითხზე რამდენჯერმე ვარუფაკისთანაც მიკამათია. ის იწურება და ამბობს, ხო, ეგ იმიტომ ხდება, რომ ადამიანები მანიპულატორები არიანო და ჩვენ რომ ნამდვილი დებატების ორი კვირა ქონოდა, საქმე სხვანაირად იქნებოდაო. არ ამგონია, რომ საქმე უარესად იქნებოდა. ჩვენ უნდა მივიღოთ ეს პარადოქსი და რაღაცნაირად დაუპირისპირდეთ მას. უმრავლესობა და ეგრეთ წოდებული დაბალი კლასი უარესიც კია. ეს არის დასავლეთის პარადოქსი. დიდი კაპიტალი ყოველთვის პოლიტკორექტულად კორექტული, ღია, მულტიკულტურულია. ცხადია, რასიზმს არანაირად მხარს არ უჭერ, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანებზე და რასიზმზე თავდასხმა ძალიან არაპროდუქტიულია. მემარცხენეები, რომლებიც ამ თამაშს თამაშობენ, ძალიან ნარცისულად იქცევიან. მათ უნდათ თავი კარგად იგრძნონ. ღმერთო, მე ვარ ერთადერთი სუფთა ადამიანი. შეხედეთ შეშლილობა იკიდებს ფეხს ყველგან ჩემს გარდა. არა, შენ რა გააკეთე? შენც ამ სიგიჟის ნაწილი ხარ. დევნილების საკითხი არა ჰუმანიტარული, არამედ დიდი ეკონომიკური, პოლიტიკური და კულტურული პრობლემაა. აქ ისმის უამრავი სხვადასხვა კითხვა. ავიღოთ სამხრეთ სირიისა და ერაყის ქვედა რეგიონები, საუდის არაბეთი, ქუვეიტი, ემირატები უკიდურესად მდიდარი არაბული სახელმწიფოებია. მათ უბრალოდ არ მიიღეს არც ერთი დევნილი. არადა ძირითადად სუნიტები არიან და საუბრობენ ერთ ენაზე. ევროპამ კი მიიღო მილიონობით დევნილი და ახლა ჩვენ თავს დამნაშავედ გვზნობთ, რომ არ მივიღეთ კიდევ უფრო მეტი. სრულიად კატასტროფული თამაში მიმდინარეობს. Это конец Европы. Она сгнила. Это... У них нету больше мужчин и женщин. У них оно. Европа среднего рода. Also with Putin, I understand him because it's the old story. ასევეა პუტინის შემთხვევაში, მე მისი მესმის. ეს ძველი ამბავია. არ ვფიქრობთ, რომ მას ჯერ კიდევ ჭირდება ზოგადი ლეგიტიმაცია. ის არ არის დიქტატორი სტალინისტური გაგებით. როცა ეკონომიკა ცუდ მდგომარეობაშია, მაშინ ნაციონალისტთან მიმართებაში საფრთხეებზე იწყებ ლაპარაკს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ახსენეთ, ახალი კულტურული კონსერვატიზმის შესახებ. ამის სიმბოლო ჩემთვის ევროვიზიაზე ავსტრიელი წვერიანი ქალბატონის გამარჯვებაა და ის თუ როგორ
დაიწყო რუსეთმა ლაპარაკი ტრადიციულ ენაზე, რაც ჩემთვის უკვე ბოკო ჰარამის მიმართულებაა. ბოკო ჰარამი ძალიან საინტერესო ფენომენია. მე მომწონს ეს უკიდურესად საშინელი რამ. თქვენ გესმით, რა სიგიჟეს წარმოადგენს ბოკო ჰარამი? ესაა ფართე პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც ამტკიცებს, რომ კრიზისში ვიმყოფებით და კრიზისის დაძლევის საშუალება საზოგადოების ტოტალური რეორგანიზაციაა ქალებისთვის განათლების აკრძალვით და ფიქსირებული სექსუალური იდენტობის ხელახალი დამყარებით. კონჩიტას გამარჯვების შემდეგ პუტინმა თქვა, ბიბლიაში საუბარია ქალსა და მამაკაცზე და ახლა რას ხედავთ? პუტინის ერთ-ერთმა კულტურის თეორეტიკოსმა განაცხადა, თუ კი ევროპის სიმბოლო წვერიანი ალბატონია, მაშინ გმადლობთ, ჩვენ არ გვინდაო. ასე რომ უკიდურესად მნიშვნელოვანია გავიაზროთ, თუ რატომ იქცა სექსუალობა პოლიტიკა დღეს. მე ვფიქრობ, რომ უმცირესობათა უფლებებით დასავლეთის ობსესია და ტრანსგენდერების საკითხით მოცული ამერიკა. ყოველივე ეს აგრეთვე ყალბის საკითხია, მოტივირებული პოლიტიკურად, რომელიც საშინლად გვიმტყუნებს. ეს ახალი კულტურული ბრძოლა ძალიან სახიფათო ფენომენს წარმოადგენს. You know, the good thing about being a small country. პატარა ქვეყნად ყოფნის სიკეთე იმ ხელაა, რამ ხელაც ბოროტება. ცუდია ის, რომ თქვენ სადღაც არსებობთ, მაგრამ ეს არავის აინტერესებს. თქვა, თუ კი რუსეთი გადაწყვეტს, დაგიპყროთ, ძლიერი დაძაბულობის მოწმენი შევიქმნებით, მაგრამ არ ამგონია დასავლეთი ამის გამო მესამე მსოფლიო ომის რისკზე წავიდეს. თქვენ დაუცველები ხართ. მეორე მხრივ შეგიძლია თქვენი პოზიცია ჭკვიანურად გამოიყენოთ. მაგალითად, კორეას მოვიყვანდი. ისინი ძალიან იტანჯებიან თავიანთი რთული ვითარების გამო. კორეელები გარშემორტყმულები არიან სამი სუპერ სახელმწიფოთი. ესენი არიან რუსეთი, ჩინეთი და იაპონია. ცხადია, ვლაპარაკობ სამხრეთ კორეაზე და ამ შემთხვევაში ჩრდილოეთ მონსტრს არ გულისხმობ. უნდა ჩახვიდეთ სამხრეთ კორეაში, წარმოუდგენელი ქვეყანაა. ეს არის იაპონია 20-30 წლის წინ. ძალიან განვითარებული სახელმწიფოა. ჩემი ვაჟი გიждდება მათზე. იცით რატომ? ჩემს ვაჟს თამაშები უყვარს. იცით, სამხრეთ კორეელები ვიდეო თამაშებში ნომერ პირველები არიან. საერთაშორისო შეჯიბრებებში მოგებულთა შორის ნახევარზე მეტი კორეელია. საქმე მარტო ამაში როდია. სამხრეთ კორეა თითქმის ჩვენი მომავალია. შეშლილი ქვეყანაა. ახალგაზრდებს შორის თვითმკვლელობათა რიცხვით მათ რეკორდი მოხსნეს. ახალგაზრდები ორი იდეით არიან შეპყრობილი: წარმატება, ბიზნესი და სიამოვნება. მაგრამ მე მინდოდა მეთქვა, რომ ეს არის პატარა ქვეყნის ტრაგედია. კრიზისის დროსაც თქვენ შეგიძლიათ იპოვოთ ნიშა, სადაც კრიზისი ნაკლებად გავნებთ. მაგრამ მეორე მხრივ, თუ კი საქმე კატასტროფულად წავა, იქნებ პროტესტი და მეტი არაფერი. თუმცა თუ ცოტათი გაგიმართლებთ, შეგიძლიათ გადარჩეთ. საკმარისი ცოდნა არ მაქვს ამის შესახებ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რუსეთი დაჯერდება აფხაზეთს და მეორე რეგიონს თუ კაცმა არ იცის? Those shitty two parts, Abkhazia, or do they? Who knows? 25 მილიონი 2014 წლის ბიუჯეტის პროექტში ამ მაჩვენებლით განისაზღვრება საქართველოს საპატრიარქოსთვის გამოყოფილი თანხა. წინა წლის მსგავსად დაფინანსება არ შეცვლილა, თუმცა ამჯერად კანონმდებელთა ნაწილი საპარლამენტო უმრავლესობიდან საპატრიარქოს ბიუჯეტის ხარჯვის დასაბუთებას ითხოვს და გაუმჭვირვალობაზე აკეთებს აქცენტს. საპირისპირო პოზიცია აქვთ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ პოლიტიკოსები საპატრიარქოს ბიუჯეტში არ უნდა ერეოდნენ. საპატრიარქომ უნდა დაასაბუთოს რისთვის უნდა ეს 25 მილიონი, როგორ განკარგავს მას და ამავე დროს ეს ყველაფერი უნდა იყოს გამჭვირვალე. ეს არ არის ჩვენი საქმე, არავითარ დაინტერესებული ვარ სიმართლე გითხრათ, არც ჩემი საქმე არ არის და არც პოლიტიკოსის საქმე არ არის საპატრიარქოს შიდა ფინანსების განკარგვის საკითხი. For example, we in Slovenia were very lucky here. მაგალითად, ჩვენ სლოვენიელებს ძალიან გაგვიმართლა, რადგან ეკლესიამ მთელს დისიდენტურ მოძრაობაზე მარგინალური გავლენა იქონია. ამიტომ ეკლესია ახმადი არ ყოფილა. ბრძოლა სეკულარულ ინტელექტუალებს შორის მიმდინარეობდა, უფრო ჰაიდეგერიან, კონსერვატორ და ნაციონალისტ ინტელექტუალებს შორის. მაგრამ ეკლესიას აქ როლი არ უთამაშია. In these desperate times where it's crazy to talk ამ საწუწარკვეთილებით მოცულ დროს, როცა სიგიჟია სოციალისტურ რევოლუციაზე ლაპარაკი, უნდა ფოკუსირდეთ იმაზე, თუ რომელი იდეოლოგიური ატმოსფერო დომინირებს საზოგადოებაში. გეთანხმებით იმაში, რომ ძალიან სახიფათოა ეკლესიის მიმართ დამოკიდებულება ჰეგემონიურ დამოკიდებულებად იქცეს, რადგან ჩვენში ეკლესია სწორედ ამის მიღწევას ცდილობს. ის ამბობს, რომ არსებობს ასთა სხვადასხვაობა, მაგრამ ეკლესია ძირითადი გარანტია სლოვენიერი ერისთვის. ჩვენ შემთხვევაში ეს
არ მუშაობს. თქვენ როგორ მოაგვარეთ ეს პრობლემა? მინდა სულ მცირე 3 საწინააღმდეგო არგუმენტი არსებობს. პირველი, ჩვენ გვაქვს სექსუალურ პედოფილიასთან დაკავშირებული უამრავი სკანდალი. ეკლესიის რეაქცია ამ მოვლენების მიმართ სრულიად სკანდალური იყო. ეკლესიას არ დაუსჯია არც ერთი მღვდელი. მეორე, დამოუკიდებლობის შემდეგ ისინი საკმაოდ აგრესიულად ცდილობდნენ განათლების საჯარო სფეროზე გავლენის მოხდენას. მათი მცდელობა იმდენად აგრესიული იყო, რომ ბევრი რელიგიური ადამიანიც კი დაუპირისპირდა. ამიტომ დღეს ეკლესიას არ მისდევენ როგორც ნამდვილ ეთიკურ ძალას. ეს არის მორიგი, კორუმპირებული ორგანიზაცია, რომელსაც მეტი საზოგადოებრივი ძალაუფლება უნდა. მაშინაც კი როცა ისინი რელიგიის სულიერებაზე საუბრობენ, ჩანს რომ რეალურად არ ანაღლებთ საკითხი. ეს არის მხოლოდ საშუალება განათლების საჯარო სფეროს დაკავებისა და მესამე. აქ პოლონეთის მაგალითზე გეტყვით. კაჩინსკიმ ვალენსას იმიტომ მოუგო, რომ დენაციონალიზაციის პროცესში ეკლესია ქედმაღალი გახდა. მათ ყველაფრის დაბრუნება უნდოდათ. სლოვენიაში ეკლესიამ იგივე სცადა, მაგრამ ამან არ იმუშავა და დიდი ზიანი მიაყენა მათ პოპულარობას. იცით ეკლესიას რისი დაბრუნება უნდოდა? მარია ტერეზიას ვაჟმა, რეფორმისტმა იოზეფ მეორემ ბევრი მიწის ნაციონალიზება მოახდინა, ანუ ეკლესიისგან აიღო ეს მიწები ავსტრიის იმპერიის დროს. ეკლესიას უნდოდა დაებრუნებინა არა მხოლოდ ის, რაც მათ კომუნისტებმა 1945 წელს წაართვეს, არამედ ისიც კი, რაც იოზეფ მეორემ წაიღო. ხალხმა ჩათვალა, რომ ეს მეტისმეტი იყო. შემდეგ ჩვენი ლიბერალური მთავრობა ძალიან მახვილგონიურად მოიქცა. მათ თქვეს, რომ გადასახადის გადახდის პროცესში ფორმის შევსებისას შეგიძლია გადაწყვიტოს საით წავიდეს თანხის გარკვეული პროცენტი ეკლესიაში, ჯანდაცვაში, საქველმოქმედო ორგანიზაციებში და კულტურის სფეროში. იცით, რამდენმა ადამიანმა აირჩია ეკლესია 1-მა თუ 2%-მა, რაც არაფერი იყო. მერე ეკლესია ამბობდა, ეს იმიტომ მოხდა, რომ კომუნისტები ჯერ კიდევ საიდუმლო გავლენას ფლობენ ეკლესიაზეო. არა, უბრალოდ ისინი არ არიან პოპულარულები და არანაირი შანსი არ აქვს სლოვენიაში. ეს ერთი კარგი ამბავი მაინც გვაქვს. No, they are not popular. They have no chance in Slovenia. That's at least one good thing. გეუბნები გონს მოეგე, დაწყნარდი, ასეთ არაფრის მომცემ რამეში ნუ გაეხვევი. მიდი დამარტყი, მამაო ისინი გვირტყამდნენ და ამორ საოცარ ქალაქში ჩვენი გეგმები შეიცვალა. არ მინდა მოგაწყინო ყველაფერს, როცა გნახავ, მაშინ მოგიყვები. 1 მაისი 2013 წელი. დაიბრუნე შენი ქვეყანა. First, it's never clear to me for those who want revolution. მათვისაც რევოლუცია უნდათ, რას ფიქრობენ? თუ კი ჩვენ გავუკეთებთ ორგანიზაციას რევოლუციურ მოძრაობას, მერე დადგება კრიზისის პერიოდი. ძალიან მასევდიანებს, მაგრამ უფრო და უფრო ცხადი ხდება, რომ როცა სიტუაცია რთულდება, როგორც წესი კონსერვატორები ან ფაშისტები იმარჯვებენ. ბევრი ჩვეულებრივი ადამიანის რეაქცია სკეპტიკური იქნებოდა, კეთილი რევოლუცია მოხდა და მერე რა? აქ ისევ ვენდეტა 2-ის კითხვა იჩენს თავს. როგორ მოახდენს საზოგადოების ორგანიზაციას, რა გზით, რა პასუხს გასცემ მათ? ხალხი მოვა მთავრობაში კეთილი, მაგრამ ამის კარგიც მომტან, რას ნიშნავს ხალხი მთავრობაში? როგორ არჩევნებით? დასავლეთ ევროპასა და ლათინურ ქვეყნებში მთელი რიგი ეკონომიკური პრობლემების მიუხედავად სირიზა ყველაზე შორს წავიდა. თუმცა ეს არ იყო პირდაპირი რევოლუცია. კომპრომისზე წასვლა მათაც მოუწიათ. მათ მიამიტი სოციალისტური ვერსია ჰქონდათ. ბერძნები ამბობდნენ, გავალთ ევროპიდან, დავბეჭდავთ საკუთარ ფულს, ჩავდებთ ინვესტიციებს. კარგი იდეაა, მაგრამ 100 წლით დაგვიანებული. პრობლემა გლობალურ ბაზარშია. თუ გინდა ეფექტური იყოს ეს გადაწყვეტილება, მაშინ გზა უნდა მოიკვეთოს საერთაშორისო ფინანსური რესურსებისგან. იცით, საბერძნეთი არამწარმოებელი ქვეყანაა. მათ აქვს ტურიზმი, ყველა ფეტა, ზეთისხილი, სხვა მსგავსი სისულელე და სულ ეგ არის. ისინი ეწევიან მედიკამენტების იმპორტს, საკვების ძირითადი ნაწილი და ტექნიკა მთლიანად შემოაქვთ. შესაბამისად ვერ იტყვი, რომ მოახდენ იზოლირებას, ჩადებ ინვესტიციას, დაბეჭდავ ფულს და ასე შემდეგ. ჩემთვის ეს არჩევანი ძალიან აბსტრაქტულია. რევოლუციის შანსსაც ვერ ხედავ უახლოეს მომავალში. Revolution in the near future to succeed. I think the way to do it now is specifically in these times. დღევანდელ დღეს ეს რომ გააკეთო, პირველ რიგში მზად უნდა იყო კრიზისისთვის. სამწუხაროდ ასეა. ისე დროს ცხოვრობთ, რომ მუდმივად იქნება ახალი აფეთქებები, კრიზისები, დაძაბულობები და კიდევ ვინც ის რა. გონებით ყოველთვის გამოცდილებას უნდა დავეყნოთ და მზად ვიყოთ სასწრაფო გაუთვალისწინებელი მოვლენებისთვის.
მეორე, არ უნდა გვეშინოდეს პატარა მიზანმიმართული ბრძოლების ან პატარა ნაბიჯების, რომლებსაც დიდი სიმბოლური დატვირთვა აქვს. მაგალითად, ყველამ ვიცით, როგორი იმედგაცრუებაა ობამა, მაგრამ მან გარკვეულწილად საფუძველი ჩაუყარა ბერნი სენდერს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დისკუსია, რომელიც მათ ჰქონდათ უნივერსალურ ჯანდაცვაზე. არავის შეეძლო დაედანაშაულებინა კომუნისტური ზომების მიღებაში, თუმცა ასეთი იდიოტები მაინც გამოჩნდნენ. არადა ირგვლივ ქვეყნებს აქვთ მსგავსი პრაქტიკა, თუნდაც კანადას. ასეა თუ ისე ამერიკულ კონტექსტში ადამიანებს საფიქრალს აძლევ უნივერსალური ჯანდაცვა. რატომაც არა, ეს ხომ მნიშვნელოვანია. მემარჯვენეები ამან შეშალა. ობამა უზენაეს სასამართლოში ამხილეს. World view debates, are we socialists, not, is to მე ვფიქრობ, სოფლიოს დასანახად მოწყობილ დებატებზე უფრო მნიშვნელოვანი არის ბრძოლა ცალკეული პრობლემებისთვის, რომლებსაც უნივერსალური შინაარსი აქვს. ასეთია მაგალითად ჯანდაცვა, თანაც ამაზე ძალიან ეფექტურად შეიძლება კამათი. დანიაში ვიყავი რაღაც სულელურ კოლოკვიუმზე, მაგრამ შემდეგ ტელევიზიის ხალხს შევხვდი. თქვენთანაც პოპულარულია ეს ახალი სატელევიზიო სერიალები, ხო, ბორგენი, ბრიჯი და სხვა. ეს იყო სოციალიზმის საუკეთესო მხარე. საქმე არ ეხება სპონტანურ ბაზარს. რამდენიმე ბოსი შეიკრიბა და თქვა, ჩვენ უნიკალური შანსი გვაქვს. შედარებით მცირე ინვესტიციით მათ დააფუძნეს ჯგუფი, შეიმუშავეს წესები, დაიწყო შეჯიბრი და მსოფლიო წარმატებას მიაღწიეს. ეს არის დღევანდელი კაპიტალიზმის საიდუმლო. Look at countries like, forget China, Singapore, South Korea. This is not simple wild market liberal. მოდი დავივიწყოთ ჩინეთი და შევხედოთ სინგაპურს, სამხრეთ კორეას. იქ არ არის მარტივი ველური კაპიტალიზმი. ეს არის სახელმწიფოს ძალიან ძლიერ გონივრულ მმართველობასთან კომბინირებული კაპიტალიზმი. ეს ხალხისთვის გადასაცემ მესიჯად უნდა იქცეს. სახელმწიფოს უფრო ძლიერი როლი დღეს რეალობა. საქმე იმაშია, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს გონივრულად. ადამიანები ლაპარაკობენ შეერთებულ შტატებზე, მაგრამ მოდით სერიოზულები ვიყოთ. მსოფლიოში არასდროს არსებულა ისეთი ძლიერი სახელმწიფო, როგორც შეერთებული შტატებია დღეს. კარგი სოციალური ინტერვენციები არ ნიშნავს სულელურ სოციალისტურ მიდგომას, როცა ყველაფერს ანგრევ. ეს შეიძლება ძალიან ეფექტური იყოს. გარდა იმისა, რასაც ჩვეულებრივ ვაკეთებთ. გეი უფლებების დაცვა მაგალითად. ასევე უნდა დავაჯეროთ ხალხი, რომ დაინახოს რეალობა. ნეოლიბერალიზმი არ არის რეალობა, არამედ იდეოლოგიაა. სახელმწიფო ინტერვენცია, დახმარება, სახელმწიფო ორგანიზაციები უაღრესად მნიშვნელოვანია დღეს. ვიღაც ტიპებს შევხვდი მრგვალ მაგიდაზე და Google-ზე ლაპარაკობდნენ. ამბობდნენ, Google ხომ მჭიდროდ დაკავშირებული ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ისტაბლიშმენტთან. ზოგი ჩემი მეგობარი Google-ს კერძო უშიშროების სააგენტოს ადარებს. მოკლედ მე ასე მოვიქცეოდი. არა დიდი იდეოლოგიური დებატები, არამედ პირველ რიგში კრიზისის მოლოდინი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩავიბეჭდოთ გონებაში, განსაკუთრებით ისეთმა პატარა ერებმა, როგორც თქვენი და ჩემი ერებია, ჩვენ ცხოვრობთ საშიშ დროებაში, მაგრამ გულგრილად გვეკიდებიან. არაფერი შეიცვლება, თუ კი ჩვენ გავქრებით. მეორეა მიზანმიმართული ბრძოლები, განათლება და სხვა რაც გჭირდებათ, რომ დაარწმუნოთ ადამიანები. არ ვიცი თქვენთან როგორ არის, მაგრამ აქ პოპულისტ მემარცხენეებს და კონსერვატორებსაც ზულთ ჰუმანიტარული მეცნიერებები და ზოგადი სოციალური განათლება. ისინი ამბობენ, რომ ეს სრულიად უსარგებლოა და არაფერს ნიშნავს. არადა დღევანდელ დინამიურ კაპიტალიზმში სწორედ ზოგადი განათლება გვესაჭიროება. ამას სტატისტიკური მონაცემები ადასტურებენ. ჩემმა ვაჟმა, რომელიც ახლა შეერთებულ შტატებში სწავლაზე ოცნებობს, როგორც ყველა, მიაგნო მონაცემებს, რომლის მიხედვით ტექნიკურ დარგებში ზოგადი განათლება თუ გაქვს მიღებული, როგორც წესი, გაცილებით მეც აღწევს შენი სპეციალობის დარგში, ვიდრე ისინი, ვინც თავიდანვე ამ დარგში ემზადებოდნენ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლა დღეს. ევროპაში გვაქვს ბოლონიის კატასტროფული რეფორმა, როდესაც ძალისხმევა მიმართულია განათლების იმ სფეროებისკენ, რომელსაც საზოგადოება საჭიროებს. მაგრამ საზოგადოებამ არ იცის თუ რა ჭირდება მას. იგი ხომ ძალიან სწრაფად იცვლება. საკმაოდ უიმედო სიტუაციაა, მაგრამ დღეს სხვას ვერაფერს ვიზამთ. Desperate situation, no, but that's all we can do now, I think. The true revolution today would have been just to be a really efficient. დღევანდელ დღეს ჭეშმარიტი რევოლუციონერობა ეფექტიანი რეფორმისტობა იქნებოდა. იმიტომ რომ დღეს ამის გაკეთებაც კი შეუძლებელია და სწორედ ესაა ტრაგედია. სირიზა ჩემთვის დიდი გაკვეთილი იყო. ამაზე დამიწერია კიდეც. ის რაც სირიზა მოითხოვა 40-60 წლის წინ ზომიერი სოციალ-დემოკრატია იქნებოდა. რადიკალურიც კი არა. განა უცნაურ დროში არ ცხოვრობთ, რაც 50 წლის წინ ჩაითვლებოდა ზომიერ დემოკრატიად, დღეს რადიკალურ მემარცხენეობად მიიჩნევა.
ვიმეორებ ძალიან პერვერტულ და პარადოქსულ ეპოქაში ცხოვრობთ. ზომიერი რეფორმისტობა დღეს მიუღებელია გლობალურ ეკონომიკისა და კაპიტალიზმისთვის. ამიტომაც ვამბობ, რომ დღეს ორ პრობლემასთან გვაქვს საქმე: გლობალური კაპიტალიზმი და ღია ირაციონალობა. ასევე რაც თქვენ ახსენეთ, რელიგიურ-ეთნიკური რეაქციები. გლობალური ფორმულა ასეთია: კაპიტალიზმს მოაქვს ქაოსი, ჩინელებიც კი ამას აკეთებენ. კონფუცი დღეს იქ დიდგმირად ითვლება და ტრადიციულ სიბრძნეს ანსახიერებს. თავარია, როგორ დავამსხვრიოთ ეს. როდესაც ვლაპარაკობ კულტურაზე, არ გულისხმობ მაღალ კულტურას. ყოველდღიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ ეპყრობიან ქალებს, ანუ ყოველდღიური კულტურა. სწორედ აქ ხორციელდება დღეს იდეოლოგია და ეს იდეოლოგია მაოცებს. ჩემთვის იდეოლოგია ისიც თუ როგორ დადიხარ ტუალეტში, როგორ ეპყრობი სხვებს, რა არის მისაღები და მიუღებელი, როგორ ლაპარაკობ და ასე შემდეგ. არ მგონია გიჟი ვიყო, მაგრამ ზოგჯერ დონალდ ტრამპის მიმართ სიმპათიასაც განვიცდი. I almost sometimes don't think that I might have sympathized with Donald Trump. No, he is pig. არა ცხადია ის ღორია, მაგრამ სხვა რესპუბლიკელები უარესები არიან. ადევნებ თვალყურს რას ამბობს ბოლო დროს, მხარს უჭერს უფრო მაღალ მინიმალურ ანაზღაურებას და ასე შემდეგ. ვფიქრობ, ის თამაშობს მასხარას იმის შესანიღბად, რომ ნახევრად ლიბერალია. ის საზიზღარია, ვიცი, მაგრამ მოусმინეთ ტედ კრუზს და თქვენ გაიგებთ რა არის ჭეშმარიტი საშინელება. გონი საქმე გვაქვს უკიდურესად საშიშ ფენომენთან. Real horror is and all those other and this is I think an extremely dangerous phenomenon because every democracy functions always. ყველა დემოკრატია ფუნქციონირებს, როდესაც ის ეფუძნება დაუწერელ კანონებს. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში არის დემოკრატია, მაგრამ ის ეფუძნება მოცემულობას, რომ გაქვს ორი პარტია, პატივსცემად და ასე შემდეგ. რა მოუვა ახლა რესპუბლიკურ პარტიას? შეიძლება ქაოსი გაჩნდეს. იგივე ხდება დასავლეთში, სადაც აქამდე არსებობდა ზომიერი მემარცხენეობა, მემარჯვენეობა, მონაცვლეობა და ასე შემდეგ. პოლიტიკური რეჟიმის მიერ საკუთარი კვლავწარმოების ნორმალური გზა დეზინტეგრაციას განიცდის. ეს საშიში მომენტები შეიძლება იმედის მომცემი იყოს და პირიქით.